Самокалако организациების მიერ დაწერილი ასამდე საჩივარი აჭარაში რა კატეგორიის გადაცემებს ჰქონდა ადგილი კენჭისყრისას ნახოთ სადამკვირვებლო ორგანიზაციების შეფასებები. Дарговит чатаребули цилисқлис процедурები რიგუბნებზე საარჩევნო უბნების დაგვიანებით გახსნა. Агрессия დამკვირვებლების მიმართ ეს ძირითადი ნაკლოვანებებია, რომლებიც აჭარაში დღევანდელ საარჩევნო კენჭისყრას ახლდა. Дарговებზე მთელი დღის განმავლობაში საუბრობდნენ სამოქალაქო ორგანიზაციები, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო, ერთ-ერთია, რომელიც პროცესს მთელი დღის განმავლობაში აკვირდებოდა. ზოგიერთ უბანში წირს ნაკადის მოწესრიგება ნაკადის არასათანადოდ მოწესრიგება იწყებს ხმაურს, გარკვეულ აურზაურს, რაც ხელს უშლის როგორც საარჩევნო პროცესის ნორმალურად წარმართვას, ასევე COVID უსაფრთხოების წესების დაცვას. Მეორე პრობლემა დაკავშირებული არის სწორედ ამ უსაფრთხოების წესების არასათანადო დაცვასთან. Ძალიან ბევრ შემთხვევაში ჩვენ დავინახეთ, რომ კომისიის წევრები, ასევე სხვა უფლებამოსილი პირები საარჩევნო უბანზე არ იცავენ იმ უსაფრთხოების სტანდარტებს, რაც დადგენილი არის ზოგადად რეკომენდაციებით და ბოლოს დამტკიცებული ცესკოს დადგენილებით. Სწორედ ამან გამოიწვია ჩვენს დამკვირვებელსა, ჩვენი დამკვირვებლის მიმართ გარკვეული აგრესია მე-14 უბანზე. Процедурული ხასიათის დარღვევებზე განსაკუთრებით ბევრი შენიშვნა დააფიქსირეს საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის დამკვირვებლებმა. ორგანიზაცია მრავლადასახა დარღვეული COVID რეგულაციების შემთხვევები უბნებზე. იყო დარღვევი აი წელიწადის პროცედურის განაწილებასთან დაკავშირებით, რადგან დაიწერა საჩივარი უბნის დონეზე, რაც არ დაკმაყოფილდა და ამ ეტაპზე დაწერილი გვაქვს საჩივრები ოლქის დონეზე, რომელიც შემდგომ იქნება აღნიშნული საჩივრების განხილვა. წელიწადის პროცედურის დროს ანუ ერთიანად ჯერ უნდა გამოვლინდეს კადასტანე ყუთის წამღების წამღები პირი ერთიანად ჩაატარეს წელიწადში ყველა პირზე და არა ანუ ჯერ კადასტანე წამღები პირის წამღები პირი და შემდგომ სხვა პროცედურები. მიუხედავად დაწერილი საჩივრების აჭარაში კენჭისყრის პროცესი ისე დასრულდა, განსაკუთრებულ ექსცესებს ადგილი არ ჰქონია. მესამე სექტორს რეგიონის მასშტაბით ცესკოში ჯამში 100-მდე საჩივარი აქვს შეტანილი.